ახალციხეში გარდაცვლილი 27 წლის ექსნის ოჯახის ადვოკატების საქმის მოწმეების ხელახლა გამოკითხვას ითხოვენ. მათი განცხადებით, საქმის 7 ტომიდან 5 მოწმეთა ჩვენებებისგან შედგება, თუმცა შეცვლილი ჩვენებების გამო საქმეზე კითხვები ჩნდება. გარდაცვლილი ექსნის უფლებადამცველები ასევე ამბობენ, რომ არაზუსტია გამოკითხულთა მიერ დასახელებული ვაქცინაციის დრო და ვიდეო ჩანაწერში ასახული დრო. მათივე თქმით, საქმეში არ დევს ვაქცინის ფლაკონი, რაც საეჭვოს ხდის საქმის გამოძიების დეტალებს. მეგი ბაქრაძის ოჯახის ადვოკატების ინფორმაციით, დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორის მოადგილემ არც დაადასტურა და არც უარყო ინფორმაცია, ჰქონდა თუ არა დაღუპულ ექთანს გადატანილი კორონავირუსი. მათივე ინფორმაციით, ექიმ-ალერგოლოგის გამოკითხვის მიხედვით ირკვევა, რომ ალერგიული ფონი ორგანიზმში სავარაუდოდ ნორმაში არ იყო. ექსპერტიზის მიზნებისთვის შესაფერისი მეთოდი არის თუ არა IgM კვლევის სწრაფ ტესტზე ჩატარება. იდენტიფიცირებულები არიან მოწმეები, რომლებიც კონკრეტულად ყალბჩვენებას აძლევენ და ეს მოწმეები აუცილებლად თავიდან უნდა დაიკითხონ და გამოძიებამ ალბათ უნდა დაიწყოს გამოძიება ცრუ ჩვენების მიცემის მუხლით. ახალციხის კლინიკის ოფიციალურ პოზიციას თუ დავუჯერებთ, ამ 35 წუთიან შუალედში აიცრა 10 ადამიანი. თავად ეს 10 ადამიანი აცხადებს, რომ აცრილები არიან, იცრებოდნენ დილის 10 საათიდან, რაც კატეგორიულ წინააღმდეგობაში მოდის ოფიციალურ ვერსიასთან. თავად საქმეში ფლაკონი არ არის მოთავსებული, რომლითაც მეგი აიცრა. ეს ფლაკონი ამოღებულია სრულიად არარელევანტური საქმის ფარგლებში, რომელიც მიმდინარეობს მანუჩარ კობახიძის მეგის მეუღლის წინააღმდეგ და ჩამატებული არ არის მიმდინარე გამოძიებაში, რაც აჩენს კითხვის ნიშნებს. პროტოკოლის დაცვით, რომ იყოს ჩატარებული იმუნიზაცია და შემდგომ ყველა პირზე ვის იმუნიზაციაც მოხდა დაკვირვება 9 საათიანი შვალედებით, პრაქტიკულად მეგი ბაქრაძესთან ერთად იმუნიზაციის შემდგომ, მეგი ბაქრაძის იმუნიზაციის შემდგომ მასთან ერთად 32 წუთიან შვალედში, ამ იმ შვალედში, რომელთაც დასრულდა საერთოდ იმუნიზაციის ეტაპი 18 მარტს, უნდა ყოფილიყო დაკვირვების ოთახში მინიმუმ 8-9 ადამიანი, რომელიც არ დასტურდება საქმიდან გამოკვეთილი ინფორმაციით და მოწმეთა ჩვენებებით. 27 წლის ექთანი, რომელსაც AstraZeneca-ს ვაქცინის გაკეთების შემდეგ ანაფილაქსიური შოკი განუვითარდა, პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 27 წლის ექთნის გარდაცვალებაზე გამოძიება გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით დაიწყო.